მიყვარს გვადანინოს წოფათე. გამარჯობა, ჩვენ შემოგთავაზებთ ლუკა გვადანინოს ქვიარის ტრეილერის რეაქციას. ვეცდები რომ ტრეილერამდე ბევრი არ ვილაპარაკო. იმის აღნიშნა მინდა რომ ზოგადად მიყვარს გვადანინოს ფილმები, Call Me By Your Name, Bones and All, Challengers. ანუ ყველა ეს რაღაც ტოპ არ არის, მაგრამ მისი რეჟისორული სტილი, ტექნიკური რაღაცები დამომწონს. შენ რა სიტყვით? ხო, საიმედო რეჟისორი არის რა. კონკრეტული თემა ძალიან არჩეული და ხშირად იღებს ხოლმე ასეთი თემის ფილმებს, მაგრამ ეგ არის კარგი რომ რაც ამ ადამიანს აინტერესებს ეს და იღებს ამაზე და გამოდის ჩემი აზრით კარგად. თან საკმაოდ გრძნობიერი თემა არის განსაკუთრებით ამ საუკუნისთვის და ახერხებს რომ ძალიან სათუთად მოეპყრას. თავისი ესთეტიკის შემოტანაც უნდა და რაღაც საკუთარი თავის პოვნაც უნდა, რაღაც მომენტებში ჩემი აზრით აქვს კიდეც რაღაც მიმართულების საკუთარი თავი ნაპოვნი და დავიწყებთ ახლა. შეგვიძლია ჩაიგდო ხოლმე. A wise old queen who taught me that I had a duty to live, to conquer hate with knowledge and sincerity and love. The difficulty is to convince someone else he is really part of you. What else should I be? All apologies. What else should I say? I've got bigger fish to fry. Bigger fish is right. Cold, slippery, hard to catch. In the sun, What's she got to lose? the sun I feel. Independence. In the sun, in the sun. I want to talk to you Married, buried. without speaking. ლოს ძალიან ეთყობა გვადანინო, აი ძალიან ეთყობა. Is all we all are. All in all is all we are. ნეტა საუკეთესო ფორი იქნება თავის კარიერის. All in all What are you so afraid of? we Door's already open, can't close it now. all in all is all. All you can do is look away. All in all is all we all are. But why would you? Why? Is all we all are. All in all is all we all. და საუნდტრეკიც ძალიან კულტურა. ამაგად ერთ მომენტში დაეწერა შეფასება, რომელიღაც კრიტიკოსს ალბათ უკვე ნანახი აქვს ალბათ მას ფილმი და დაეწერა, რომ ლუკა გვადანინოს კარიერის საუკეთესო შემოქმედებაა და ზუსტად მაგ წუთში გავიფიქრე, რომ რაღაც ისე ეთყობა, რომ ნეტა საუკეთესო ფილმი ხო არ იქნება, ჯერ არ შეუქმნია. ტრეილერიდან გამომდინარე, მაქვს იმედი, რომ შეიძლება მართლა ეგრე იყოს, იმიტომ რომ ჯერ ანუ ისეთი სენსიტიურობა, ანუ ვიზუალი არის ფანტასტიკური, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში. რაღაც მომენტებში Call Me By Your Name გამახსენდა ძალიან და მე რაღაც მომენტები იყო, რომ Challengers-ის ენერგია წამოვიდა, ძალიან თითქოს სინთეზი მაგ ორი ფილმის რა. გული აქვს რა ფილმს, ეთყობა რომ რაღაც გული აქვს და მარტო ესთეტიკა არ არის. აი ტრეილერიდან უკვე წამოვიდა ემოციები, თან მუსიკა აქ ძალიან კარგად შერჩეული და შეიძლება მაგიდან გამომდინარეც არის ეგ, მაგრამ არ ვიცი, რაღაც კადრები იყო, რომ ძალიან ესე ვიყავი მეთქი. What? აი ლამაზი ფილმი იქნება ცალსახად და ის შე რაც თქვი რა Call Me By Your Name ხო ამოიღო და რაღაც ეპიზოდებში მეგონა რომ იგივე სამყაროში ვითარდება რა ანუ იტალიაში ხო არ არის გადაღებული ანუ ვიზუალი ხო ეგ მაგ მხრივ კი ხო ანუ მაგ მხრივ ერთი მე იმასაც გულისხმობ რომ რაღაც მარტო ლოკაციურად ერთი და იგივე ადგილას გადაღებული კი არა არა ხო სამყარო ხო რაღაც თავის ისა და ესთეტიკა რასაც კი აი თავიდან რას თქვი რომ ეს ადამიანი ამ თემის ფილმებს რო იღებს ან უნდა და იმიტომ იღებს იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფილმი ასეთ თემაზე დაკვეთით კეთდება რა უნდა გადაიღო იმიტომ რომ ასე არის საჭირო და ან კიდე ზოგი რეჟისორი იმიტომ იღებს რომ იცის რომ LGBTQ თემატიკის ფილმები გავა და რაღაც თვითონ არის
LGBTQ-ს წევრი და პირადი გამოცდილებიდან გამომდინარე. ხო, მაგრამ ანუ იმას რომ პირადი, ანუ ზოგი მართლა იმიტომ იყოს, რომ ტრენდულია და გავა და რაღაც. ანუ ამას ეთყობა შკარად, რომ თვითონ აქვს ეს ცნობები და გამოცდილი აქვს და სენსიტიურად უყურებს ამ ყველაფერს და მისთვის ამბავია უფრო მნიშვნელოვანი და არა ის რა კომერციულ მოგებას მოიტანს ეს ამბავი დაუშვათ, რავი, ეგეთი ის მოდის რა. ჩემზეც მაგაზეც აქვს, ანუ მაგაზეც ფიქრობ ხომ რა კომერციულ მოგებას მოიტანს, მაგრამ ძალიან კარგად ფიქრობს და მაგიტო რა. ის რაც თქვი რომ წევრიან, სხვები ხო არიან რა, მაგრამ ამ ადამიანს ეთყობა რომ თვითონ უნდა რომ გადაიღოს, უნდა რომ ამაზე ისაუბროს, უნდა რომ ამაზე გააკეთოს და ეს გული რას თქვი რა, აი გული ძალიან იგრძნობა ამაში განსაკუთრებით. საუკეთესო შეიძლება კიდე იმიტომაც იყოს, რომ ის გამოცდილება რაც დანარჩენი ფილმებიდან მიიღო, დაუგროვდა და დენიელი ხო, ცალკე ის ამ დენიელ კრეიგი ძალიან ისეთი გზა გაიარა ამ სახეობზე ვთქვათ 1-2 სიტყვა, იმიტომ რომ უბრალოდ მაგარი მოჩხუბარი ჯეიმს ბონდი არ არის რა და იმ ფილმშიც შეიძლება განსაკუთრებულ რაღაც სამსახიობო ოსტატობის ჩვენება არ დაჭიროებია, მაგრამ აი იქამდე რომ აი ახლა ძალიან სერიოზულ მსახიობად აღიქვამ, როდესაც ამ φιλმში ნახავ. იცი ის თქვა მინდა, როდესაც რაღაცი რომელიღაც პერსონაჟის ჩარჩოში ექცევი და იმის სახელი მოგეწედება. ფრენჩაიზის პერსონაჟი რო ხარ, ფრენჩაიზში რო ხარ მსახიობი, ძალიან რთულია მე იქიდან თავის დაღწევა და როგორც წესი ერთი მხრივ რა თქმა უნდა ძალიან კაია რაღაც დიდი ფრენჩაიზის ნაწილი რო ხარ და ესეთი აიკონიკ პერსონაჟის როლს რო თამაშობ, მაგრამ მეორე მხრივ რაც მე მომისმენია და რაღაცა ხო ანუ მსახიობებისთვის ანუ ცუდად გრძნობენ ხოლმე თავს მე, იმიტომ რომ მთელი კარიერა ცდილობენ დაამტკიცონ, რომ მაგალითად იმაზე მეტია ტომ ჰოლანდი ვიდრე სპაიდერმენი დაუშვათ. ჰოლანდი ისე მოვიყვანე მაგალითად იმიტომ რომ ჯერ ახალგაზრდა და მაგ ხო ანუ ზუსტად მაგ გზაზეა რომ ყველაფერი დაამტკიცოს რომ უფრო მეტია ვიდრე სპაიდერმენი, მაგრამ ზოგადად ეგრე არა თავიდანვე ეგრე იყო, რომ თული ამ რაღაც კლიშეებიდან გამოსვლა და მე ეს type casting რაც არის, რომ თვითონ რეჟისორებიც იმარტივებენ თითქოს საქმეს და მაგალითად დენიელ შეიძლება ესე იმით რატომ მივარტო დენიელი ჩემი ძმა. შეიძლება ისეთ ფილმში აირჩიონ, სადაც ბონდის ტიპის დეტექტივი და ასე. თვითონ ანუ რეჟისორებიც იმარტივებენ ხოლმე საქმეს და მე უფრო თულია ამ მსახიობისთვის ამ მარწუხებისგან თავის დაღწევა რა. ძალიან კაი ახლა ესეთ ფილმში რომ აქვს შესაძლებლობა და აშკარად ძალიან რო დაინახა რეჟისორმა და აირჩია, ახლა აქ როგორი აქ ხომ მთელი მექანიზმები არის, როგორ ხდება მსახიობი ფილმში, რეჟისორს უნდა თვითონ ანუ აგენტი აკეთებს. ანუ რაც არ უნდა იყოს. ჩემ მარტო ტიმოთის გამომადლობა, რომ ანუ კი იქამდეც იყო რაღაცა ინტერსტელარში იყო თუნდაც, მაგრამ ხა ინტერსტელარიდან მე საერთოდ არ მოხდა რომ ტიმოთი ინტერსტელარში იყო. კი, ანუ რამდენჯერ ხო და ეგ არის გვადანინოს აღმოჩენა ტიმოთი ბოლომდე და თვითონაც ამოჩენა. და აი დენიელს რო აი ამ როლში დაინახა, ძალიან მაინტერესებს ფილმში იმ ჭის სიმბოლიკა რა. აი ძალიან მაინტერესებს. ეს დეტალები იყო ახლო ხედები რაღაცებზე ძალიან საინტერესო და ისე იყო, აი ბომბებივით იყო, პატარა ბომბებივით შემოგდებული ტრეილერში და დარწმუნებული ვარ ფილმში უფრო გაფანტულია რა. ერთი კიდე ის თქმა მინდა და იცი, თუ ასე გააგრძელებს ამ ტიტრებზე თავისი თვითმყოფადის შემოიტანა რა ამ ლურჯი ტიტრებით. კალიგრაფიაც კი ძალიან სახასიათო არის. ამას თუ ასე ვთქვათ მიყვება, მიაწვება ძალიან მაგარი იქნება, იმიტომ რომ შეიძლება როგორც ტარანტინოს ტიტრი რა, შეიძლება გვადანინომაც ეს გაიგო. ვიღაცისთვის შეიძლება საერთოდ არაფერს ანიშნავს, მაგრამ რეალურად როდესაც რაღაც საკუთარი აქვს რეჟისორს და ტიტრებს კიდე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სხვადასხვა. და იმის აღნიშნული რომ ინტიმურობა იყო ძალიან კარგად ნაჩვენები, მიხვდებოდ რომ იმის რომ პატარა ტრეილერია 2 წუთიანია. ამ პერსონაჟების ინტიმური ურთიერთობა მაგაში გქოს ხო ემოციურს და არა მარტო რაც გაიფიქრეთ. რაღაც საინტერესო ხერხები იყო ის ფეიდინგის რაღაც ძალიან საინტერესო ხერხები იყო გამოყენებული და ანუ თითქოს ქიმია ამ ორ პერსონაჟს შორის უკვე მოდის რა ამ ტრეილერიდან ჩემამდე მოვიდა ყოველ შემთხვევისთვის რა. რომ რაღაც რეალური დავინახე მათ შორის მსახიობებიც რა თქმა უნდა დიდ როლს თამაშობენ ამაში რომ პერფორმანსიდან უკვე მოდის ეს რაღაც. იმდენად ხარისხიანი ტრეილერია და ისე კარგად არის დაცული თითოეული წესი ტრეილერის შექმნასთან არის დაკავშირებული. ამ ნაწილში ვახო გიჟები. რაღაცა ის შაინინგის ვაი რაღაცა არ ვიცი რაღაც ისეთი ვაიბი მოდის. ფრაზა რო არის სიკვდილის წინ საკუთარი ცხოვრება ჩაგირბენს წინ უცებ. აი ამ ორ წუთში ჩაირბინა ყველაფერმა. მაგრამ თან ვერაფერი ამბის შესახებ ვერაფერს ვერ იგებ რა, ანუ სტრუქტურის მხრივ გულისხმობ, ანუ რა ამბავი, ანუ კი გასაგებია სიყვარულის ამბავი და რაღაცა აქვე არის სიყვარულის ამბავი და ასე შემდეგ, მაგრამ როგორ გამართარდება რაღაც მე ანუ საერთოდ არ მაქვს წარმოვიდგენ და ტრეილერმა ეგ უნდა გააკეთოს, ანუ ემოცია და ესთეტიკა უნდა მოიტანოს, მაგრამ ამბავი, ამბის სტრუქტურა, განვითარება რა როგორ მოხდება, უნდა დარჩეს მაინც ინტრიგად. მაგას ძალიან კარგად აკეთებს ეს ტრეილერი ჩემი აზრით და ამ დროისთვის მართლა დასაფასებელია ეგ, იმიტომ რომ ტრეილერების უმრავლესობა, რავი, სრულად კი კარგად
გავს რომ მე ფილმს უყურო, იმიტომ რომ რავი 2 წუთში, რავი ზოგი 4 წუთიანი ტრეილერია და მართლა ყველაფერს გიყვება და ანუ ეს მაგ ხრივ ხო აბსტრაქტული ელემენტები იყო ხო რა? ხო, უფრო აბსტრაქტულია რაღაც. აი თუ მარტო მაგებსაც რომ იყო, აი რატო ხდება ეს, ხო? შეიძლება სიზმარი იყო, შეიძლება ოცნება, შეიძლება რამე მოწიეს და აკაც ანუ თვალი, ანუ ხო, ანუ მაგიტო შეიძლება რაღაცა მოწიეს და ის არის მოჩვენებები, ანუ უამრავი, ხო, ანუ უამრავი რაღაც შეიძლება იფიქრო ჯერ მარტო მაგაზე. ხო, ანუ ეგ არის, აი მაგიტო, ახლა მინდა რომ გამოვთე ტრეილერი ჩავთო ფილმი და ეს ძალიან დიდხანს გამყვება ეს სურვილი რა. როდის დაიდება ეს ფილმი, რომ დროზე ვნახო და ეგ უნდა გააკეთოს ტრეილერმა აუცილებლად. და ძალიან მაგრა გააკეთა მან. A24-ის ფილმი რო არის, ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ეგ პროდაქშენი ღევანდელი ჰოლივუდის იმაში რაღაც ნათელი წერტილია რა მართლა. საფიცარი გახდება მალე. მადლობა ყურადღებისთვის.